30-ი პირდაპირ ეთერში ბრუნდება ერთი დღე ევროკომისიის დასკვნამდე და რუსეთის პრეზიდენტის განცხადება საქართველოსთვის ავიზო რეჟიმის გაუქმებასთან დაკავშირებით. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ შეკითხვებს თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე უპასუხებს. ბატონო ვიქტორ, მოგესალმებით. საუბარს ევროკავშირთან ვიზების გამარტივების საკითხით დავიწყებ. დღეს ცნობილი გახდა, რომ 15 დეკემბერს დაგეგმილი და უკვე შემდეგ გადადებული ღონისძიება ხვალ გაიმართება, ხვალ ევროკომისია საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის მეოთხე პროგრეს ანგარიშს გამოაქვეყნებს. როგორ ფიქრობთ, რა იქნება ევროკავშირის პასუხი? მოგესალმებით, მეც მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. მეც ესე ველოდებოდი, მართალი გითხრათ, მას შემდეგ, როდესაც რამოდენიმე დღით გადაიდო ამ ანგარიშის გამოქვეყნება, დარწმუნებული ვიყავი, რომ ამ კვირაში მოხდებოდა და კარგია, რომ ეს დაერთხა დღევანდელ და ხვალინდელ ევროკავშირის საბჭოს ხდომას, როდესაც აი სავარაუდოდ ადრეც ესე იყო ნათქვამი, რომ ამ საბჭოს ხდომის ფარგლებში მოხდება ამის უკვე გამჟღავნება, თუ რა ანგარიზია საუბარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება პოზიტიური. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ის საფუძველი, რასაც მოყვება მე უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, რასაც უკვე სულ რამდენიმე ხანში, ჩემი გათვლებით, ისაც მოლდოვის პირობებში შესრულდა. ექვსი თვე დაჭირდება ალბათ იმას, რომ სულ ყოფილად უკვე ამოქმედეს საქართველოსთან ევროკავშირში, ვთქვათ, უვიზო მიმოსვლა. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი, როგორც პოლიტიკური ასოცირების, ასევე ეკონომიკური ინტეგრაციის, ხალხთა შორის მიმოსვლის, კულტურული, სავაჭრო, ეკონომიკური კავშირების გაძლიერების და ასე შემდგომ ევროკავშირთან, არამხოლოდ ასოცირების, არამედ უკვე ინტეგრაციის საკითხი, რაც მე ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მომავლისთვის. ბატონო ვიქტორ, ევროკომისიის დასკვნის მოლოდინის პარალელურად დღეს რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა რამდენიმე განცხადება, რომ მოსკოვი მაგალითად ერთ-ერთი მზად არის საქართველოსთან საავიზო რეჟიმის გასაუქმებლად. მიმდინარე პროცესების ფონზე რა შეიძლება ნიშნავდეს პუტინის ეს გზავნილი? ერთი მხრივ მე ვფიქრობ, მართლაც მნიშვნელოვანი იქნება რუსეთანაც ანალოგიური ვიზო მიმოსვლის აღდგენა. თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ეცაც 2011 წელს ჩვენ სამხრივად მივიღეთ რუსეთის მოქალაქეებისთვის ეს. აქამდე ჯერჯერობით ნაბიჯი ყოველ შემთხვევაში არ გადმოუდგავს რუსეთს და თუ კი იგი მოემსახურება იმას, რომ აღდგეს მიმოსვლა სავაჭრო-ეკონომიკური კავშირები, ისევ და ისევ კულტურული, ჰუმანიტარული ურთიერთობები გაუმჯობესდეს ორ ქვეყანას შორის და ეს დაეფუძნოს თანაბარ უფლებიან თანამშრომლობას, ეს მხოლოდ პოზიტივი იქნება, მე ვფიქრობ, ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და ამას მხოლოდ მივესალმებოდი. მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსეთთან ესე იოლად, ესე ვთქვათ, უცებ პოზიტივები არ ხდება ხოლმე სამწუხაროდ. მე ყოველთვის ესეთი ფრთხილი ოპტიმიზმით უყურებ მათთან ნებისმიერ პოზიტიურ ნაბიჯს. ამ შემთხვევაში ეს თუ იქნება მხოლოდ გამიზნული იმ მიზნებისკენ, რაზეც მე ვისაუბრე, იქნებოდა კარგი. მაგრამ ჩვენ ამავე დროს პარალელურად რუსეთთან გვაქვს ძალიან რთული პრობლემა, ჩვენი უმთავრესი პრობლემა, რომელიც ტერიტორიულ მთლიანობას შეეხება, და მე ვისურვებდი უფრო მეტი ნაბიჯი ამ მიმართულებითაც გადაიდგას. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ბატონო ვიქტორ, რა შეიძლება იგი ოკუპირებულ ტერიტორიებს და ტერიტორიულ მთლიანობას, ზოგადად რაზეც თქვენ საუბრობდი. პუტინი აცხადებს, რომ ეს ქართველების, ოსების და აფხაზების საქმეა და რომ რუსეთისთვის მათი გადაწყვეტილება მისაღები იქნება. იმ ფონზე, როდესაც თქვა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხელისუფლებაში რუსეთის მიერ მართული ჯგუფები არიან, თქვა რა შანსი აქვს საქართველოს პირდაპირ დაალაგოს ურთიერთობა აფხაზ და ოს ხალხთან? Ну, ეს ჩვეული რუსული მეთოდია, გახსოვთ, მაშინაც, როდესაც ბოლომს აწარმოებდა პუტინი ჩვენს ტერიტორიაზე და ეს ოკუპაცია მოახდინა 20%-ზე მეტი ჩვენი ტერიტორიების, ანალოგიურს ამბობდა, რომ არავითარი საერთო ამას არ აქვს რუსეთ საქართველოს ომთან. ეს არის აფხაზებსა, ოსებსა და ქართველებს შორის ომი. ეს მხოლოდ მშვიდობის ყოფილებს შეეხრენ ქართველები და ამიტომაც მათ თავი დაიცვეს და ასე შემდგომ. ეხლა ჩვენ გვახსოვს კარგად და ეს არ უნდა დავივიწყოთ, არასდროს ბუნებრივია.
ამიტომ ჩვენ გვაქვს პრობლემა პირველ რიგში რუსეთთან. ეს არის ტერიტორიული პრობლემა, ეს და ოკუპაციის პრობლემა. აქ არის შესასრულებელი რიგი საერთაშორისო ვალდებულებებისა, რომელსაც რუსეთი ბოლო-ბოლო მედარწმუნებული ვარ, ნამდვილად ვერ გაექცევა. ეს არის ვალდებულება 2008 წლის 12 სექტემბერს, 6 პუნქტიანი შეთანხმება გახსოვთ ალბათ, ეს აღებული და აუცილებლად მოუწევს ამის შესრულება, იგივე ჟენევის ფორმატში მოლაპარაკებების, განსაკუთრებით იძულებით ადგილნაცვალ პირთა დაბრუნებისა და მათი ქონების უპირობო დაცვის თვალსაზრისით, რასთან დაკავშირებით მხოლოდ დესტრუქციულ დამბიჯებს გავს რუსეთი ჯერჯერობით. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან უნდა შევეცადოთ, მაგრამ რუსეთმაც უნდა გადადგას კონკრეტული ნაბიჯები ამ მიმართულებებით. ვიზა კარგია, თუ არ იქნება, მე ამაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პოზიტივის მეც ვერაფერს ხედავ, მაგრამ მეორე მხრივ კონცეპტუალურად მნიშვნელოვანი საკითხები ორივე ქვეყნისთვის, ჩემი აზრით, რომელიც არამხოლოდ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებს გაუმჯობესებს, თავად რეგიონალური უსაფრთხოების თვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ველოდებით, რომ რუსეთმა გადადგას ამგვარი ნაბიჯები. შეიძლება დიდხანს მოგვიწიოს ლოდინმა, შეიძლება ნაკლები, არ ვიცი, ამაზე ძართულია დღეს საუბარი. მაგრამ კონტექსტი ეს არის და ამას ვერაუა რუსეთი და ვერც საქართველო. გასაგებია. ბატონო ვიქტორ გევი, პუტინის საპასუხო დღეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარიბაშვილმა განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ მიუხედავად საქართველოსა და რუსეთ შორის არსებული პრინციპული ხასიათის უთანხმოებისა, მათ შორის 2008 წლის ომის გამომწვევ მიზეზებთან და თქვათ მის შედეგებთან დაკავშირებით, მზად ვართ გავაგრძელოთ, განვაგრძოთ არჩეული პრაგმატული კურსი რუსეთთან მიმართებაში და რუსეთის მხრიდანაც ველით ანალოგიურ მიდგომაზე. ანუ ხელისუფლების პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში რამდენად პრაგმატულად აფასებთ? პრაგმატულში რა იგულისხმა პრემიერ-მინისტრმა, ალბათ ეს მას უნდა კითხოთ. დანარჩენთან დაკავშირებით, რომელიც ვიზას შეეხება, მე იგივე გითხარით და პოზიტივი არ შეიძლება, რომ პოზიტიურად და ადეკვატურად არ იქნას აღქმული და მიღებული ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ნებისმიერი პრაგმატიზმი, ნებისმიერი თქვათ კონკრეტული სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საკითხი ამა თუ იმ ქვეყნისთვის განისაზღვრება გადადგმული ნაბიჯებით. ხო, ყველაფერს რაღაცა მიზეზ შედეგობრივი კავშირი აქვს. ჩვენ თუ დავინახოთ ქართველები, რომ რეალურად ამგვარი ნაბიჯების გადადგმა დაიწყო, თუ კი პუტინმა ეს გააკეთა იმისათვის, რომ უფრო მეტი, მოდით ესე ვთქვათ, მრავლისმომცველი და ფართომასშტაბიანი დარეგულირების პროცესი დაიწყოს და ეს იქნება პირველი ნაბიჯი ამ მიმართულებით. მე მხოლოდ და მხოლოდ მივესალმები ამას და ამაში პრაგმატის რეალურად ვხედავ. თქვენ თავად როგორ აფასებთ ხელისუფლების პოზიციას და ხელისუფლების თქვათ შემხოდრ ნაბიჯებს ან გზავნილებს რუსეთის მისამართით? ანუ რამდენად პრაგმატულია? მე არაერთხელ მითხოვს, ახლაც ვიმეორებ, რუსეთთან ჩვენი ურთიერთობა პირველ რიგში უნდა ემყარებოდეს ტერიტორიულ მთლიანობას, იძულებით ადგილნაცვალ პირთა უპირობო დაბრუნებას, მათი ქონების დაცვითა და ასე შემდეგ, რომელიც განიხილება ჟენევის ფორმატში, ეს უნდა შენარჩუნდეს, ეს უნდა იყოს ხელშეუხებელი ფორმატი და მეორე, კარგი ანალიზი უნდა გაკეთდეს აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებების ფორმატის. რა გულისხმობ ამაში? რა თემებზე საუბრობენ? რა კონკრეტული საკითხები განიხილება? რა მანდატი აქვს? შეიძლება არწერი არსად, მაგრამ უნდა განისაზღვროს კაფეოთ, გავაანალიზოთ ის გავლილი პროცესი, რაც ამ მომხრივმა ეგრეთ წოდებულმა ფორმატმა დიალოგისა მოქცა და რა შეიძლება, რა შეიძლება მომავალში კიდე თქვა გავაგრძელოთ საუბარი ამ მიმართულებით. ამას გულისხმობ, ამას თუ ხელისუფლება გააკეთებს და კარგად გამიჯნავსაც და გასაგებად გამიჯნავს და კაფეოთ გამიჯნავს ამ მომხრივმაც, მე ვფიქრობ, იქნებოდა კარგი. თორემ ჩვენ ახლა ის რომ ოპოზიციაში ვარ არნიშნავს იმას, რომ რაღაც არარსებულ თემებზე თქვა არასწორად აკრიტიკო ხელისუფლება. ხო, სწორია, უნდა აკრიტიკო იმაზე, რასაც ჩვენ თვლი, რომ ეს არის სწორი. ვერც ერთი ხელისუფლებისთვის დღეს ვერ იქნებოდა იოლი ბუნებრივია რუსეთთან ურთიერთობა, თან პარალელურად ინტეგრაციული საკითხების მოგვარება. ძალიან კარგია, ხო, ჩვენ ნატოს ცენტრის გავხსენით ერთი მხრივ, ახლა ვიზებზე იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ანუ წინ ნაბიჯები პოლიტიკური ასოცირებისა და ეკონომიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში იდგმება ბუნებრივია და გრძელდება თუნდაც წინა ხელისუფლებების ის დასაწყისი, თქვათ, საწყისი ეტაპი, რომელიც თქვათ რამოდერიმე წლის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ. ეს არის კარგი. მეორე მხრივ, რუსეთთან ამ ფონზე ურთიერთობა რაოდენად რთულია, მით უმეტეს პუტინის პირობებში, ალბათ უყოლას გვესმის, მაგრამ არ გამიჯნა, კაფეოთ არ დაფიქსირება რაღაც საკითხების, არ იქნებოდა სწორი. ამიტომ თუ კი ამას მეკითხებით, ალბათ უფრო ამისკენ მოუწოდებდი ჩვენს ხელისუფლებას, იყოს უფრო ნათელი, უფრო მკაფიო თავის გზავნილებში, პრინციპული, მაგრამ რა თქმა უნდა ამავე დროს კონსტრუქციული, რაც წინა ხელისუფლებას აკლდა.
ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ვიქტორ დოლიძე პასუხობდა. ახლა კი რეკლამა ამჯერად საუბარს ევროპული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელ კახა გოგოლაშვილთან განვაგრძობთ. ბატონო კახა, მოგესალმებით. Რამდენიმე წამის წინ თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთ ლიდერთან სწორედ ვლადიმერ პუტინის დღევანდელ განცხადებებზე საუბრობდი და ვიდრე ამ თემაზე კითხავთ ვრცლად. საინტერესოა თქვით, როგორ აღიქვით თვითონ ფაქტი, რომ ვლადიმერ პუტინი საერთაშორისო პრესკონფერენციაზე სტუმრებისთვის საგანგებოდ შეთავაზებულ მენიუში ქართული კერძებიც აღმოჩნდა, იმერული და მეგრული ხაჭაპური. Მე მგონია, რომ ამის გამო ჩვენ არანაირი ზეიმი არ უნდა გავმართოთ. გასაგებია, რომ ყველანაირ ეს თქვა ეტიკეტს გააჩნია თავისი პოლიტიკური დატვირთვა, როდესაც ძალიან მაღალ დონეზე მიმდინარეობს მიღება და გარკვეული მინიშნება იყო იმაზე, რომ თითქოს პუტინი საქართველოს მიმართ განწყობილია დადებითა და პატივცემს ჩვენს ტრადიციებს და ჩვენს, რა ვიცი, კულტურას და ასე შემდეგ. გასაგებია. მაგრამ ეს არის და ეს მხოლოდ და მხოლოდ და ეს ჩვენ არ ამგონია, რომ ამაზე შეიძლება ავაგოთ ჩვენი რაღაც პოლიტიკური იმედები. ბატონო კახა, რაც შეეხება მნიშვნელოვან დეტალებს ოკუპირებულ ტერიტორიებს და მნიშვნელოვან საკითხს, პუტინის განცხადება, რომლის მიხედვითაც თუ საქართველო აფხაზ და ოს ხალხთან შეთანხმებას მიაღწევს, გადაწყვეტილება რუსეთისთვის მისაღები იქნება. როგორ ფიქრობთ, მიმართული იყო საერთაშორისო საზოგადოებისთვის თუ ეს იყო პირდაპირი გზავნილი საქართველოს ხელისუფლებისთვის? არ ამგონია, რომ აქ რამე გზავნილი იყოს. ეს უბრალოდ არის საკითხის თავიდან მოშორება, იმიტომ რომ რაღაც მოჯადოებულ წრესთან აქვს საქმე. თუ აფხაზები და ოსები დათანხმდებიან საქართველოსთან გაერთიანებას, მაშინ რუსეთი ამას, ესე ვთქვათ, მიიღებს. ამავე დროს აფხაზი და ოსი, ესე ვთქვათ, ხალხის მართვა ხელთუპყრია თვითონ რუსეთს და რუსეთის ქვეშემდგომები, ანუ მათ პოლიტიკას დამორჩილებული ხალხი მართავს აფხაზეთსა და ოსეთსაც. ამიტომ ეს არის რუსეთის ნებაზე დამოკიდებული სრულად და არა აფხაზეთის. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მათ მოაწერეს ხელი იმ ორ მნიშვნელოვან შეთანხმებას, ნუ ერთს აფხაზეთთან, მეორეს სამხრეთ ოსეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ, ყველასთვის გასაგებია, რომ პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი სტრუქტურები იმართება რუსეთიდან და რუსეთთან შეთანხმებით. ამიტომ ძნელად წარმოსადგენია, რომ რომელიმე დე-ფაქტო ხელისუფლება წამოვიდეს რუსეთის გარეშე საქართველოს ხელისუფლებასთან პირდაპირ მოლაპარაკებებზე, ან კონდეს ამის რაღაც დამოუკიდებელი მანდატი. ისინი ისაუბრებენ მხოლოდ იმ მანდატის, თუ შედგება კიდევაც ესეთი ფსევდო, მე ვიტყოდი, მოლაპარაკებები, ისინი ისაუბრებენ მხოლოდ და მხოლოდ იმ მანდატის ფარგლებში, რომელსაც რუსეთი დაუშვებს. და რუსეთი თავისთავად მის ინტერესებში ნამდვილად არ შედის საქართველოს გამთლიანება და გაძლიერება ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში, მომავალი წლებისთვის მე ვერ ხედავ ესეთ პერსპექტივას, რომ რუსული პოლიტიკა ისეთნაირად შეიცვალოს, რომ ხელი შეუწყოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. ან თუნდაც ხელი არ შეუშალოს ამას. რა თქმა უნდა, ხელს შეუშლის და არავითარ შემთხვევაში ხელს არ შეუწყობს. ბატონო კახა, რუსეთის პრეზიდენტმა პრესკონფერენციას რომ დაუბრუნდეთ, განაცხადა, რომ სირთულეების მიუხედავად საქართველოს მოქმედი ხელისუფლების მხრიდან მოსკოვში გარკვეულ სიგნალს ხედავს, რომ ვთქვათ, გაიზარდა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვაც. რაც შეეხება ვიზებს, ვთქვათ, პუტინმა თქვა, რომ მზად არის ვიზები გააუქმოს. ვთქვათ, რამდენად რეალისტურია და ვთქვათ, რა პოზიტიური სიგნალები სანაცვლოდ შეიძლება პუტინმა საქართველოსთან ვიზების გააუქმების გადაწყვეტილება მიიღოს? დიახ, ბოლო ხანებში პუტინი და საერთოდ რუსეთი მოქმედებს რაღაც ეით ნოტის რეჟიმში. ის გათვლები, რომელიც მათ გააჩნდა ძალიან ბევრი მიმართულებით, არ მართლდება და მათ უწევთ თავისი პოლიტიკის ცვლილება. ამ შემთხვევაში ჩვენთვის ცნობილია, რომ პუტინი აპირებდა სწორედ უვიზო რეჟიმის გაცვლას საქართველოს ხელისუფლებასთან დიპლომატიური აღდგენის, ასე ვთქვათ, შესახებ თანხმობაზე. პროსტორად რომ ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ საქართველო დათანხმდებოდა რუსეთს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას, მაშინ რუსეთი შესთავაზებდა საქართველოს შესაძლოა რაღაც პაკეტს, ესე ვთქვათ, პრივილეგიებისა და მათ შორის ერთ-ერთი იქნებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეს უვიზო მიმოსვლა. მაგრამ ამ სიტუაციაში, როგორცაც რუსეთი უკვე ჩქარობს, რადგანაც ხედავს, რომ ევროკავშირის რბილი ძალა, მისი გავლენა საქართველოში
გაიზრდება ახლო მომავალში მნიშვნელოვნად, მას შემდეგ რაც უვიზო მიმოსვლა დაიწყება, ანუ ეს რეჟიმი ჩაირთვება საქართველოსა და ევროკავშირს შორის და ამიტომ რაღაც სხვა გამოსავალი არ აქვს, თვითონაც აპირებს უვიზო რეჟიმის მიმოსვლის დაწესებას საქართველოს მოქალაქეებისათვის. ეს არის რაღაც მისი რბილი ძალის გარკვეული კომპონენტი, რომლის ამოქმედებაც მას უნდა და უნდა გააწონასწოროს ეს სიტუაცია, ანუ შექმნას რაღაც სტრატეგიული პარიტეტი ესეთი ევროკავშირთან აი ამ კონკურენციაში, ამ ბრძოლაში საქართველოს მოსახლეობის გულებისთვის და მათი ესე ვთქვათ განწყობებისთვის. მაგრამ აქვე მინდა ხაზი გაუსვა ერთ გარემოებას, რომ რუსეთისთვის აი უვიზო რეჟიმის მინიჭება საქართველოსთვის ასევე არ იყო მომგებიანი, იმიტომ რომ რბილი ძალის მეორე ესე ვთქვათ გამოვლინება ან მეორე კომპონენტი რაც არის პასპორტიზაცია, ანუ რუსული პასპორტების დარიგება საქართველოს მოსახლეობისთვის. ამისთვის ხელისშემშლელია ნამდვილად უვიზო მიმოსვლა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოსში ცხოვრები მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც თავის ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, რაღაც იმედებს ამყარებს რუსეთში დასაქმებაზე, ინტენსიურად იღებდა რუსულ პასპორტებს, შემდეგ რაღაცა ესეთ არალეგალურ სიტუაციაში იყენებდა თავს, რადგანაც ორი პასპორტის ფლობა, ორი მოქალაქეობის ფლობა აკრძალულია საქართველოში და შედეგად ზოგიერთი კარგავდა კიდევაც საქართველოს მოქალაქეობას. რუსეთისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი, აი სწორედ რბილი ძალის განხსახორციელებლად, ანუ გავლენის შესანარჩუნებლად მას უნდოდა, რომ რაც შეიძლება მეტი რუსეთის მოქალაქე ცხოვრობდეს საქართველოში. და ამ შემთხვევაში, როდესაც ის თან ხვდება უკვე უვიზო მიმოსვლის რეჟიმზე, ანუ უბრალოდ გვთავაზობს ესეთ რეჟიმს, ის პრაქტიკულად კარგავს ამ მეორე ბერკეტს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ნაკლები ხალხი იქნება უკვე დაინტერესებული რუსული პასპორტების აღებაში, თუ მათ ისედაც ექნებათ საშუალება შეუფერხებლად გაემგზავრონ რუსეთში და თუნდაც დარჩნენ იქ დიდი ხნით და სამუშაოც ვთქვათ იშოვნონ რუსეთში. მე მგონია, რომ აშკარად ხედავთ, რომ აქ რუსეთი ავლენს გარკვეულ სისუსტეს, მაგრამ ამ სისუსტეს ავლენს გამიზნულად, მას უბრალოდ სხვა სტრატეგია ამ შემთხვევაში არ გააჩნია, რომელიც უფრო გაამართლებდა. ბატონო კახა, შესაძლებლობა, რომ რუსეთ საქართველოსთან 2000 წელს შემოღებული სავიზო რეჟიმი გაეუქმებინა, თქვა 2013 წელსაც ფაქტია დადგა დღის წესრიგში. რუსეთის ლიდერმა ამის შესახებ 2013 წლის 19 დეკემბერს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, მოსკოვი ხედავს იმ სიგნალებს, რომელსაც საქართველოს ხელმძღვანელობა გადმოსცემს და მიიჩნევს, რომ აუცილებელია განიხილონ საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის შემოღების შესაძლებლობა. ფაქტია, რომ ბატონო კახა, რუსეთის პრეზიდენტი პირველად არაყენებს ვთქვათ ამ საკითხს, თუმცა ისიც ფაქტია, რომ იგივე სავიზო რეჟიმი ამ დრომდე მოქმედებს. რამდენად შესაძლებელია, რომ იგივე თურქეთთან დაძაბული ურთიერთობის ფონზე რუსეთმა საქართველოსთან მიმართებაში ბუნებრივია საკუთარ პოლიტიკას გადახედოს, ან ვთქვათ, ხომ არ უკავშირდება მისი განცხადება საქართველოსა და ევროკავშირ შორის სავიზო რეჟიმის გამარტივების პროცესს? Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უკავშირდება საქართველოს და ევროკავშირ შორის სავიზო მიმოსვლის გამარტივებას, უფრო სწორად საერთოდ უვიზო მიმოსვლის, ესე ვთქვათ, პერსპექტივას, თანაც ძალიან ახლო პერსპექტივას, რადგანაც მე დარწმუნებული ვარ, რომ 2016 წელს ჩვენ გვექნება უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან. რა თქმა უნდა, თურქეთთან ურთიერთობებიდან მთლიანად საერთაშორისო კონტექსტი, რომელშიც რუსეთი აღმოჩნდა, აიძულებს რუსეთს, რაც შეიძლება უკეთ მოეპყრას უკვე თავის, ასე ვთქვათ, მეზობლებს, დაამყაროს მასთან უკეთესი ურთიერთობები, მას სჭირდება მოკავშირეები. ალბათ იმედი არ აქვს რუსეთს იმისა, რომ საქართველოს შეიცვლის თავის კურსს და გადავა, ასე ვთქვათ, ევროატლანტიკური სივრციდან ევრაზიული კავშირის, ასე ვთქვათ, წიაღში მოინდომებს გადასვლას, მაგრამ მას რა თქმა უნდა უნდა, რომ მაქსიმალურად კარგი პოზიციები, კარგად გაიმყაროს პოზიციები საქართველოში, გაიზარდოს რუსეთის ავტორიტეტი საქართველოს მოსახლეობაში. მე ხაზს გაუსვამდი კიდე ერთ გარემოებას. ახლოვდება 2016 წლის არჩევნები და არ არის გამორიცხული, რომ ამ ნაბიჯით ისინი ასევე ფიქრობენ, რომ დაუშვან, თქვათ, არჩევნების საქართველოს არჩევნების, საქართველოს საპარლამენტო არჩევნების ჩატარება რუსეთშიც. ანუ რუსეთში საქართველოს მოქალაქეებს მიეცეთ უფლება, რომ მათ, ესე ვთქვათ, მისცენ ხმა საქართველოსში საპარლამენტო არჩევნებს. მე მგონია, რომ ამ ნაბიჯით მას უნდა ჯერ ერთი განაწყოს დადებითად ყველა
საქართველოს მოქალაქე, ვინც რუსეთში ცხოვრობს, შემდეგ რაც შეიძლება მეტი მიიზიდოს რუსეთში, გნებავთ სამუშაოდ და ასე შემდეგ. შემდეგ სხვადასხვა ბერკეტებით, მათზე ზემოქმედების საშუალებებით იმედი აქვს, რომ ეს მოსახლეობის ეს ნაწილი მისცემს ხმას არჩევნებში პრორუსულ ძალებს. Да, რა თქმა უნდა, ესეც ერთ-ერთი გათვლის ერთ-ერთი კომპონენტია, ჩემისადმი ის ჩქარობს ახლა ამის გაკეთებას, მეტორე იმისათვის, რომ სიტუაცია შემზადდეს 2016 წლის არჩევნებისთვის. Да, ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, აიძულებს რუსეთს, რომ უკვე სხვა ტონით ილაპარაკოს საქართველოს ხელისუფლებასთან. მე მგონია, რომ ეს შესავალი, რომ აი საქართველოს ხელისუფლებისგან მოდის რაღაც დადებითი სიგნალები და ასე შემდეგ, შიდა მოხმარების თემა და საერთოდ რიტორიკა, რადგანაც რუსეთის ხელისუფლებას ყოველთვის ეჭირა ძალიან რაღაც ამპარტავნული პოზიცია საქართველოს მიმართ, რომ ის წყვეტდა იმას, თუ როგორ მოექცეს საქართველოს და როცა მოუნდება, მაშინ შეაცვლევინებს საქართველოს თითქოს და დამოკიდებულებას. და ამ შემთხვევაში ის აჩვენებს რუსეთის მოსახლეობას, რომ აი მე კი არ ვდგამ ნაბიჯს საქართველოს მიმართ მიმართულებით, არამედ საქართველოს ხელისუფლებამ დაიმსახურა თავისი აი ესეთი კარგი ქცევით და თითქოს და კარგი დამოკიდებულებით რუსეთის მიმართ. ანუ ისინი გთხოვენ და გვეხვეწებიან, რომ ჩვენთან სიტუაცია ესე ვთქვათ აღდგეს და ასე შემდეგ. Ну ეს არის წმინდა შიდა მოხმარების რიტორიკა. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, აქ საქმე ეხება იმას, რომ რუსეთს პრაქტიკულად რჩება ძალიან პატარა ფანჯარა მანევრირებისთვის და მან უნდა რაც შეიძლება სწრაფად აღადგინოს და განავითაროს ურთიერთობები ყველა მეზობლებთან, პირველ რიგში ალბათ საქართველოსთან, რომელიც უშუალო მეზობელია თურქეთის და ასევე მიისწრაფის ევროკავშირში ძალიან სწრაფად. გასაგებია, ხვალ ევროკომისია გამოაქვეყნებს ანგარიშს, რომლის შედეგადაც ბატონო კახა საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის ქვეყნებში მიმოსვლა სავარაუდოდ უვიზოდ გახდება შესაძლებელი. საინტერესო, რას მიიღებს ამ გადაწყვეტილებით საქართველო? მოკლედ რომ ვკითხე. რა თქმა უნდა, ეს არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ არც ისე დიდი ხნის წინ ხელი მოვაწერეთ და ძალაში შევიდა ნაწილი ასოცირების შეთანხმებისა, რომელიც ეხება ვაჭრობას ჩვენსა და ევროკავშირში შორის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკისთვის, ჩვენი ეკონომიკური განვითარებისთვის, მაგრამ ყველასთვის ცნობილია, რომ უვიზო მიმოსვლა არის ყველაზე ხელშესახები, ყველაზე რეალისტური და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ნაბიჯი და შესაძლებლობა, სწორედ რომლის გამოც საქართველოს მოსახლეობა ისერად იგრძნობს ევროკავშირთან დაახლოების შედეგებს. და აი სწორედ ეს არის ალბათ დასაწყისი აი ამ პროცესისა, როდესაც საქართველოს მოსახლეობას გაეხსნება გზა იმისათვის, რომ უფრო სტრაფად შეიცნოს ევროკავშირი, დაუახლოვდეს, კიდევ უფრო მეტად გაიგოს ევროპული საერთოდ ცხოვრების წესის, მისი მოწყობის, სახელმწიფოებრივი მოწყობის მნიშვნელობა და უპირატესობები. და ეს ძალიან შეუწყობს ხელს საბოლოო ჯამში საქართველოში ევროპული ინტეგრაციის პროცესის დაჩქარებას, მოსახლეობის მხარდაჭერას და მთლიანობაში რეფორმების გატარებასაც და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ ეს მოხდება 2016 წელს, რა თქმა უნდა, ჯერ მისაღებია პოლიტიკური გადაწყვეტილება წევრი ქვეყნების მიერ, მაგრამ ეს გადაწყვეტილება ალბათ არ დააგვიანებს. მთავარია, რომ დასტაბილურდეს ცოტათი მაინც აი ეს მიგრაციული კრიზისი, რომელსაც აქვს ადგილი ახლა ევროკავშირში. რა თქმა უნდა, ეს უარყოფით განწყობებს და უარყოფით ფონს ქმნის ესეთი გადაწყვეტილებისთვის, მაგრამ იმედია, რომ ეს დასტაბილურდება 2016 წელს და ჩვენ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. მადლობთ 2030-ის შეკითხვებს, კახა გოგოლაშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი დავით ბაქრაძე 2030-ში.